Otar Meguinet uxutsesi Anabeçidi xelovnebis sasakhlis ukdavta takhshi. Teatris musikisa da kinos muzeumshi dges msakhiobis Anabeçidi aigres, romelis ofitsialurat teatris saertashorisho dges gaixsneba. Traditsia sapudzveli erti kviris cin chaiqara. Pirveli Anabeçidi romelis ukdavta takhshi gaixsna Eldar Shengelayas ekutnis. Eldarma დაიწყო ეს ამბავი და ჩემთვის ძალიან ძვირფასია როგორც კაცი და როგორც შემოქმედი. Მის ხარს რო დაუმშვენებ, მიხარია. Კვალი რჩება. Ადამიანისგან რაღაცა კვალი რჩება და ვინ ჩათვალო რომ ჩვენი ამისთვის ღირსები ვართ. Მადლობის მეტი არაფერი არ მეთქვის. დღეს ბატონმა ოთარმა დატოვა თავისი ანაბეჭდი თეატრის საერთაშორისო დღეს გეგმავთ ჩვენ მის საზეიმო გახსნას. Და ბევრი რო ვიფიქრეთ, აი თეატრის საერთაშორისო დღეს ამაზე უფრო უკეთესად ვერ აღვნიშნავდით როგორც ბატონი ოთარ მეღვინეთუხუცესის ანაბეჭდისა და ხელმოწერის გახსნას.